ხო, სხვათა შორის ერთ მინიშნებას გავაკეთებ ამ მანქანასთან დაკავშირებით. რომ აბა თუ გამოიცნობ აკუმულატორი სადაა აქ ამას? სავარაუდოდ ბაგაჟნიკშია. არა. ანუ აქ? ან სკამის ქვეშ. არა. არა? არა. მაშინ ვერ ვიცი. აი აქ. ქვეშ აქ. აი აქ აქ. აი ეს ნაწილი იხსნება. აა და ხო მაგას ნამდვილ მანქანაში. ხო ისა და აი აქ აქ აკუმულატორი. მაგას უყურებდი რომ ეგ რა არის მეთქი. ანუ პოლში აქვს აკუმულატორი და როგორი ის არის, ე შენ თვითონ რო გინდოდეს შეცვლა აკუმულატორისა, ხო? საკმაოდ რთული არის. ანუ იამა უნდა გქონდეს. ხო. აუცილებლად. ის არა. ან რო იწევა რა. ხო. ხო, უნდა მოიხსნას უკანა თვალბორბალი. ხო. და უნდა მოიხსნას ეს ზაშიტნიკი რა დამცავი. ანუ ჯობია რომ აკუმულატორი არ დაჭდეს. ხო. და იქ კიდე რაღაცა კრონშტეინებია, რომელიც რო ხელს უშლის, რომ აკუმულატორი მოხსნა და გამოიღო. ანუ ხო რა, მოკლედ რო ვთქვათ, ჯობია აკუმულატორი არ დაჭდეს. კაროჩე, მიმიქარავს პრიუსცეს აკუმულატორის მოხსნა და დააყენება რა. პრიუსაც პრიუსცეზე მაგთან საუბარი უკანა სიდენის ქვეშაა.